შეკითხვა. Არა, ქალბატონდიანა, ქალბატონდიანა ხა გოგას და ბატონ ხარდავას მუ შევადარებ ძალიან გთხოვთ ხა. გოგას კიდევ იმეორებ, იყო პირველ რიგში პოლიტიკური საბჭოს წევრი ერთიანი ნაციონალური მოძრაობის. აი ეგ კითხეთ სწორედ ამით არის თქო გამპირობებული. ნაციონალური მოძრაობასთან არა აქვს. Rasak არავითარი კავშირი არ აქვს ხო გოგა იყო პოლიციაბჭოს წევრი ბაჩო ახალაეს ადვოკატი და არა მხოლოდ ბაჩოსი არამედ იგი იყო ადვოკატი იმ ადამიანების რომლებიც მუთან ესეთი როგორ